მომისმინეთ. აქ მხოლოდ ცნობის მოყვარეობის გამო მოვედი. მითხარით რა გინდათ და წავალ. მე ილიასის და ვარ. ნერმინი. და? რა? Nasıl ya? როგორ? Hiç adım geçmiyor. ჩემზე სახლში არ ლაპარაკობენ არა? Yani bana böyle bir ის şeyden როგორ დამიმალეს? bahsetmezler yani. Bakın lütfen. გთხოვთ, ნუ მატყუებთ. სიმართლე მითხარით. Söylemezler. არც გეტყოდნენ. Ben sana kısaca უნდა მომიცი მოკლედ მოგიყვე. Ben 5 yıl önce 5 წლის წინ bir adamın ერთ ადამიანთან ერთად სახლიდან გავიქეცი. Babam beni მამაჩემმა evlatlıktan ჩემზე უარი თქვა. Sonra o adamla მოგვიანებით იმ ადამიანს ცოლად გავყევი. Kocam bir süre sonra რამდენიმე ხნის წინ ჩემი ქმარი გარდაიცვალა. ზედმეტი დოზის გამო. Ben de bağımlıyım. ნარკოტიკზე მეც დამოკიდებული ვარ. ქემალი რომ ცოცხალი იყო, საავადმყოფოში დავყავდი. Ben de მე კი kaçıyordum. გავრუბოდი. Son bulduğumda ბოლოს რომ მიპოვა, კომაში ვიყავი. Komadaymışım. საავადმყოფოში დამტოვა. Yarışa yetişmesi თავად gerekiyormuş. შეჯიბრისთვის უნდა მიეზრო. Akşam საღამოს კი ჩემთან უნდა მოსულიყო. O yarışta da მაგრამ öldü zaten. მოკვდა. Niye biliyor musun? იცი რატომ? Çünkü aklı იმიტომ bende. რომ ჩემზე ფიქრობდა. მაგრამ Nasıl? ის როგორ? Oluyor işte. ზოგჯერ ხდება ხოლმე. Sebepleri beş მიზეზი ver, boş უამრავია. ver. ასე რომ İlyas დაივიწყე. bana çok ილიასთან ახლოს ვიყავი. ძალიან ვუყვარდი. Beni çok severdi. მეუბნებოდა. Gitmemi asla დაო, hazmedemedi. პირველად შენ გაგაცნობ გოგოს, რომელსაც ცოლად შევირთავო. Bana derdi ki ამბობდა, ლამაზ, ხუჭოჩუთმიან გოგოს ვიპოვიო. Evleneceğim kızı ilk senle სწორედ ასეთი ხარ. Kendime böyle uzun გთხოვ ილიასს უთხარი, რომ გნახე და გაგიცემი. ის გადაიცი. ოღონდ არავის უთხრა, რომ ნახე. Telefonu sen açınca ძალიან გთხოვ. ben bir tuhaf არავის seni çok არაფერი görmek უთხრა. istedim. İlyas'ı lütfen მხოლოდ ილიასს გადაიცი, რომ ნახე. Çok sevdiğimi söyler misin? უთხარი, რომ ძალიან მიყვარს. Bunu da ona ver. კარგი? Lütfen beni gördüğünü დამპირდი. hiç kimseye söyleme. Tamam lütfen söz ეტყვი? ver bana. ხო, კარგი. Tamam. ვეტყვი. კარგი. Ben iyi değilim. ძალიან ცუდად ვარ. Buraya geri gelmek სიმართლე გითხრა, აქ არ უნდა ჩამოსულიყავი. მაპატიე. İlyas'a iyi bak. ილიასს გაუფრთხილდი. ნერმინ. ნერმინ. Nasılsın anne? როგორ ხარ დედა? ნერმინ. ნერმინ. დედა ფატმა, დედა ფატმა. არ გაუშვათ. გთხოვთ, არ გაუშვათ. უკვე რამდენი წელია ვეძებ. ნერმინ. არ გაუშვათ. Bakın ben buraya მომისმინეთ. sadece meraktan geldim. აქ მხოლოდ ცნობის მოყვარეობის გამო მოვედი. მითხარით რა გინდათ და წავალ. Ben მე İlyas'ın ილიასის და ვარ. Nermin. ნერმინი. Ablası. და? Ne? რა? Nasıl ya? როგორ? Hiç adım geçmiyor. ჩემზე სახლში არ ლაპარაკობენ არა? Yani bana böyle bir ის şeyden როგორ დამიმალეს? bahsetmezler yani. Bakın lütfen. გთხოვთ, ნუ მატყუებთ. სიმართლე მითხარით. Söylemezler. არც გეტყოდნენ. Ben sana kısaca უნდა მომიცი მოკლედ მოგიყვე. Ben 5 yıl önce 5 წლის წინ bir adamın ერთ ადამიანთან ერთად სახლიდან გავიქეცი. Babam beni მამაჩემმა ჩემზე უარი თქვა. Sonra o adamla მოგვიანებით იმ ადამიანს ცოლად გავყევი. Kocam bir süre რამდენიმე ხნის წინ ჩემი ქმარი გარდაიცვალა. ზედმეტი დოზის გამო. Ben de bağımlıyım. ნარკოტიკზე მეც დამოკიდებული ვარ. ქემალი რომ ცოცხალი იყო, საავადმყოფოში დავყავდი. Ben de მე კი გავრუბოდი. Son bulduğumda ბოლოს რომ მიპოვა, კომაში ვიყავი. komadaymışım. საავადმყოფოში დამტოვა. Yarışa yetişmesi თავად gerekiyormuş. შეჯიბრისთვის უნდა მიეზრო. საღამოს კი ჩემთან უნდა მოსულიყო. O yarışta da მაგრამ მოკვდა. Niye biliyor musun? იცი რატომ? Çünkü aklı იმიტომ რომ ჩემზე ფიქრობდა. მაგრამ Nasıl? ის როგორ? Oluyor işte. ზოგჯერ ხდება ხოლმე. Sebepleri beş მიზეზი უამრავია. ასე რომ დაივიწყე. Bana çok ილიასთან ახლოს ვიყავი. ძალიან ვუყვარდი. Beni çok მეუბნებოდა. Gitmemi asla hazmedemedi. პირველად შენ გაგაცნობ გოგოს, რომელსაც ცოლად შევირთავო. Bana derdi ki ამბობდა, ლამაზ, ხუჭოჩუთმიან გოგოს ვიპოვიო. Evleneceğim kızı ilk senle სწორედ ასეთი ხარ. Kendime böyle uzun გთხოვ ილიასს უთხარი, რომ გნახე და გაგიცემი. ის გადაიცი. ოღონდ არავის უთხრა, რომ ნახე. Telefonu sen açınca ძალიან გთხოვ. ben bir tuhaf არავის seni çok არაფერი görmek უთხრა. istedim. İlyas'ı lütfen მხოლოდ ილიასს გადაიცი, რომ ნახე. Çok sevdiğimi söyler misin? უთხარი, რომ ძალიან მიყვარს. Bunu da ona ver. კარგი? Lütfen beni gördüğünü დამპირდი. hiç kimseye söyleme. Tamam lütfen söz ეტყვი? ver bana. ხო, კარგი. Tamam. ვეტყვი. კარგი. Ben iyi değilim. ძალიან ცუდად ვარ. Buraya geri gelmek სიმართლე გითხრა, აქ არ უნდა ჩამოვსულიყავი. Kusura bakma. მაპატიე. İlyas'a iyi ილიასს გავუფრთხილდი. ნერმინ. ნერმინ. Nasılsın anne? როგორ ხარ დედა? ნერმინ. ნერმინ. დედა ფატმა, დედა ფატმა. არ გაუშვათ. მსხოვთ არ გაუშვათ. უკვე რამდენი წელია ვეძებ. ნერმინ. არ გაუშვათ. Hadi bakalım. კიდევ ერთხელ გილოცავთ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამბავს ვერავინ გაიგებს. Şirketimiz olacaksa da. სხვა გზა არ არის. რაღაც პერიოდი უნდა მოვითმინოთ. Sen kafaya takma bunları. ამაზე არ იფიქრო. Bayi, kafe. Hepsi. მაღაზია და კაფე ისე იმუშავებს, როგორც საჭიროა. Çok da iyi შესანიშნავი სეზონი იქნება. Ne yaptığınızı ვფიქრობ, biliyor gibi იცით, bir რას haliniz var. აკეთებთ. Ne diyeyim? Hemen yap. რადგან ასეა, შენობა მოძებნეთ. Ah. Bayiye თან bir araba მანქანაც lazım, დაგჭირდებათ. olmaz. Bizi temsil ეს არ edenlerin iyi გამოგადგებათ. görünmesi lazım. Bizim şirketten ჩვენ bir წარმომადგენლებს araba შესაფერისი იმიჯი უნდა გქონდეთ. Ömer'e. ხოლ ფირმის მანქანას Hadi გამოგზავნი. görüşürüz. იტყვი რომ უმერისაა. ნახვამდის. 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 Motoru Tahir'e თაჰირის ეზოდან მოტოციკლი წამოვიყვანო და ჩემთან დავაყენოთ. ხვალ ვარჯიშს ვიწყებ. Yarın çalışmaya მორჩა. başlayacağım. Merhaba. გამარჯობა შვილო. Bir şey mi oldu? რამე მოხდა? Yani Fatma უფრო სწორედ ფატმა ადრე დაწვა. შენც ოთახში ზიხარ. არა, არაფერი მომხდარა. Bir yerden შენ და beraber ფატმა ერთად დაბრუნდით. ჰა, biz kapıda ჭიშკართან შევხვდით. Kocan nerede? შენი ქმარი სად არის? Vallahi hiçbir გეფიცებით, არ ვიცი. Zaten ince. ქვემოთ ჩამოსვლას ვაპირებდი. კარგი შვილო. მოიცა. თავი დამალები. მოიცა. ილიას. ილიას. კონუშაქლარიმ. უნდა ვილაპარაკოთ. იმ ღამეს ყველაფერი მითხარი. Ben sana იმ ღამეს. o akşam დარდი გაგიზიარე. Kimim var lan შენ senden გარდა ვინ başka? მყავს? Sarhoş თვრალი çenem ვიყავი. düştü işte. ამიტომ ენასკბილი ვერ დავაჭირე ძმაო. Ha koçum. გესმის? Bak. მომისმინე, Benim iki ორი ძმა abim var. მყავდა. Kemal ერთი abim ქემალი, gitti, მეორე sen შენ. kalmıştın bir tek. Ya ეს sen როგორ nasıl იფიქრე? sindirdin ის ხომ ჩემი ძმის ცოლია. Nasıl? O kız bize შენთან abimin რომ მოვიდეს, yadigarı değil უნდა mi? გააგდო. Soyunup ვიყოფილხარ. yatağına girse ეს როგორ იფიქრე? kolundan atman lazım gelir. Sen nasıl bir adamsın ya? Kızın არ მოვწონვარ ძმაო. საერთოდ არ მოვწონვარ. Ben uzattım მე მიყვარს. Öyle kendi kendine ჩემთვის lan işte. მალულად. İlişkin falan yok არანაირი saçma sapan ურთიერთობა არ konuşma. გვაქვს. Öyledir. ასეც არის. Mutlaka ამაში öyledir. დარწმუნებული ვარ. Keşke böyle sihirli bir şey olsa. ნეტავ ჯადოსნური ჯოხი მქონდეს. როგორც კი მოგცემდი, მაშინვე ელაპარაკდებოდი. Bana şu kafandaki მე ტყოდი შენს თავს რა ხდება. Ne anlat? რა გინდა რომ მოგიყვე ძვირფასო? Bana mı kırgınsın sen? ჩემზე ნაწყენი ხარ? Pişman mısın evlendiğimiz ნანობ რომ დავქორწინდით. ასეთი რამ შეიძლება? თქვენზე კარგი ამ ცხოვრებაში არავინ მყავს. შენ და ჩვენი ქალიშვილი. Ya oğlan diyorum sana hala. მოვბნები რომ ბიჭია. შენ კი იგივეს იმეორებ. Yakına doktora gideceğiz. მაგრამ არა უშავს. Bak kızım, მომისმინე შულა, sana şimdi annen ახლა დედა შენზე ერთ რამეს გეტყვი, კარგი? Annen keçiler ჯიუტების დედოფალია. არასდროს ეკამათო. Hiçbir konuda tartışma. რაც უნდა გითხრას დაეთანხმე. Ne derse tamam. შემდეგ ჩემთან მოდი და ყველაფერს მოვაგვარებ. Tamam mı? კარგი? Hiç de bile. სულაც არა. Sen inanma ona. არ დაუჯერო პატარა. Asıl senin baban სინამდვილეში მამა შენია ჯიუტების მეფე. böyle ზოგჯერ insanı ძალიან ჯიუტია. Böyle burnunun დაიმახსოვრე. gider. Ya bil de. კარგი? Ama annen çok güzel yemek. დედა შენი შესანიშნავ კერძებს ამზადებს. Gözleme yapar. გემრიელ ღვეზელს აცხობს. Şahane. Bir de böyle gülümse. როცა იღიმება, გჯერა რომ ბედნიერი იქნები. მის გამო თუ მოკვდები. ძალიან ლამაზია. იმედია შენც ასეთი გაიზრდები. İnşallah sen de büyüyünce დედასავით ლამაზი. Ben baban kadar დარწმუნებული ვარ, მამა შენივით ლამაზი ხარ. Takacağım ikinizi de. ორივეს ხელს ჩაგკიდებთ. Gezeceğim. ქუჩაში გავისეირნებთ. Kimse de heves etmiyorsa bunlar benim. და ვეტყვი რომ იმედი არავის ქონდეს. Ben, ჩემები არიან. ben böyle მინდა რომ ბედნიერები ვიყოთ yalansız, და ერთმანეთს არაფერი დავუმელოთ. olmamızı istiyorum. ტყუილი არასდროს ვუთხრათ. Birbirimizle de, არც ერთმანეთს. çocuğumuzla da. Böyle არც ბავშვს. berrak bir su gibi hayatımız olsun. წერილი დაწერე? Ablam შენი დისგანაა. Sana bunu yolladım. შენთან გამომატანა. Sonra შემდეგ annem de geldi. დედა შენი მოვიდა. Yani gördü. შენი და დაინახა, მაგრამ მაშინვე გაიქცა. Benim ablam falan და yok. არ მყავს ასიე. İlyas. ილიას, Ne var რა იყო ასიე? Nereye gidiyorsun? სად მიდიხარ? Tazmanya'ya. ტასმანიაში ასიე. Yarış varmış da. გავიგე რომ შეჯიბრი ტარდება. რამდენიმე თვეში დავბრუნდები, კარგი? Ama atma არ lazım olur. გადააგდო. სიამოვნებით გესროდი სახეში. Fatma anne dün geceden beri დედა hiçbir ფატმა, şey yemedim. გუშინდელი დღიდან არაფერი გიჭამია. საჭმელი გაგითბო? იმ დღეს მან დარეკა არა. სიმართლე რომ გეთქვა, ვერ გამიქცეოდა. ავადაა, შვილო, ავად. ნარკო დამოკიდებულია. თუ არ იმკურნალა, მოკვდება. ქემალიც მას ეძებდა. ილიასმა კი უარი თქვა. მამამისივით. და დაივიწყა. იცი რამდენი ხანია ვეძებ. რა არ გავაკეთე მის მოსაძებნად. მაგრამ შენ არ თქვი რომ მან დარეკა. ის კი რა ახლოს იყო. თუმცა შენ არ მითხარი. Bilmiyordum ki ben. არ ვიცოდი. Kim olduğunu bilmeden. ისე წავედი რომ არ ვიცოდი ვინ იყო. გაჩუმდი. დაო, სიძე საოპერაციოშია? კარგი, დაჯექი. მამა. რა ხდება? ყველაფერი სიმართლეა. ხალხი ტყუილად არ ჭორაობდა. Yapma Allah aşkına. მამა არ გინდა, ღვთის გულისათვის. ჩვენ სიძეს ძალიან უყვარს ჩემი და. ასეთ რამეს არასდროს იკადრებს. ეს როგორ მოხდა? ოსმანმა დანა როგორ გაიყარა? ეს მართლა უბედური შემთხვევა იყო, იქნებ თქვენ ან ზეფერმა აფექტის ნიადაგზე? ილიას. ხორცს რომ ჭრიდა, დანა აუსხლტა და შემთხვევით გაიყარა. რა თქმა უნდა, ჩვენ სამართალდამცავები ვართ. ყველა დამნაშავეს ჩვენით რომ ვჯიდეთ, აქ არ ვიქნებოდით. სისულელეს ნუ ამბობ. ოსმან? ოსმან. მადლობა ღმერთს, ცოცხალი ხარ. ილიას. ილიას. შეუძლებელია, რომ ჩემს სიძესა და აიჩას შორის რამე ყოფილიყო. თანაც როგორ იყო? ნუ ხარ ასეთი მეამიტი ასიე. აიჩასგან ყველაფერია მოსალოდნელი. შენ სიძეს კი? კარგად ვიცნობ, მაგრამ ვგრძნობ, რომ არც ის იქნება დიდად სანდო. თუმცა არც იმის სურვილი მაქვს, რომ შევიდე და გამოჯანმრთელება ვუსურვო. ეს ხალხიც რაღაცებს ხლართავს. აშკარაა, რომ ვიღაცამ დაჭრა. მოდი აქედან წავიდეთ და ნუ რა ფერში ჩავერევით. ილიას, როგორ შეგიძლია ეს იფიქრო? ეს ხალხიცო რომ გაიძახი. სხვათა შორის ჩემი ოჯახია. დედა შენივით ყველაფრის გაურკვევლად მაშინვე დასკვნა გამოგაქვს. კარგი, ხმას აღარ ამოვიღებ. აჯობებს აქ დარჩე და შენს ოჯახს უთანაგრძნო. ილიას, ეს ახლა შენი ოჯახიც არის. თანაც თქვენსავით ერთმანეთს ზურგს ვერ შევაქცევთ. რა იყო? ტყუილია? ნერმინის წერილიც კი არ წაგიკითხავს. აიჩა წამში გარიყეთ ოჯახიდან. იქნებ ცდებით, მერე? საკმარისია შეცდომა დაუშვა და მამაშენი მაშინვე გეჩხუბება. იმ წამსვე ზურგს გაქცევს. ხო, ასეთები ხართ. მაგრამ ჩვენ ასე ვერ მოვიქცევით. ხოჩახ, ბრავო. რაც არ იცი იმაზე არ უნდა ილაპარაკო. და კიდევ, ნერმინის თემას აღარასდროს შეეხო. მამა, დარწმუნებული ხარ? მართლა საყვარლები არიან? მამა, ჩვენი კოლეგები მოვიდნენ. მალე გამოჯანმრთელებული იყოს. გმადლობ. როგორ ხართ მამა ბაჰათინ? ყველაფერი ცუდი წარსულს წაიღოს. გმადლობ. და კითხვაზე გიბარებენ. შენი თანასულელი ადამიანი ცხოვრებაში არ მინახავს. როდის აქეთ დაიწყე სხვებისთვის ნამოსის მოწმენდა? ჩემ ოჯახს, ჩემ ძმას უღალატე. სიყვარულმა ასე როგორ დაგაბრმავა, მიპასუხე. რამდენი ხანია რაც ეს გრძელდება? მითხარი თაჰირ. უკვე გითხარე ჩვენ შორის არაფერი ყოფილა. შენც კარგად იცი რომ აიჩასთან არაფერი მქონია. არაფერი. იმ გველს უნდოდა რომ ოსმანის ამბიდან შენი დახმარებით გამოძვრალიყო. ყველას თანდასწრებით ხელი მოგკიდა. და ჭაობში ამოგაყოფინა თავი. ვერ ხედავ ამ ჭაობში როგორ ჩაგითრია. შენც მისი ტყუილის თანამონაწილე გახდი. ყელამდე ლაფში ხარ. ეს რა სიყვარულია? ყოველ მეორესთან წვება. ნუ თუ ამას ვერ ხედავ. ვის იცავ? ხელს ვის აფარებ? Sen neyi savunuyorsun ya? Ha? Kimi alıp götürüyorsun? Kimi alıp götürüyorsun? მიპასუხე. Abi. ძმაო, თაჰირის ამბავი არ იცი? ქუჩაში კატა და ჩიტი რომ იპოვოს, სახლში მიყავს და პატრონობს. თქვენ წინააღმდეგ არაფერს აკეთებს. უბრალოდ ასეთი ხასიათი აქვს. შენ კი გაჩუმდი. გაჩუმდი. Ne var Cem? როგორ არის? უკეთესად. რამდენიმე დღე საავადმყოფოში დარჩება. მართლა უბედური შემთხვევა ყოფილა. ჩვენებაც კი მისცა. ჩემი დაც მის გვერდით არის, ტირის. შეეშინდა რომ მის ქმარს რამე დაემართებოდა და მართლაც საშინელება მოხდა. ესე იგი, უბედური შემთხვევა იყო. ძალიან უცნაურია. დღეს გაირკვა, რომ აიჩასთან ქონია ურთიერთობა და სამზარეულოში ხორცის დაჭრა გადაწყვიტა. ღმერთო! ამხელა პრობლემა ქონდა და სამზარეულოში შევიდა, რომ ხორცი დაეჭრა რა. კარგი რა, ნუ გამაცინე. ამის ვის ჯერა? მეტი მართლა არაფერი ვიცი. ვერ გეტყვით მამაჩემის ეჭვები რამდენად რეალურია. ვფიქრობ, ჩემი დის ბრალია მისი გაღიზიანება. იფექმა საიდანღაც გაიგო, რომ აიჩამ მელექის გამო ოსმანისგან ფული ისესხა და თავისი ეჭვების შესახებ მამას გაუმხილა. ჩემი ოჯახიდან არც ჩემი და არც ჩემი ძმა, არც მამაჩემი დანით ცხოვრებაში არავის დამუქრებია. ასე რომ არა, ახლა იმ საავადმყოფოში ჩახუტებულები არ იქნებოდნენ და პოლიციას ყველაფერს განუცხადებდნენ. მე არაფერი ვიცი, შვილო, მაგრამ შენი ოჯახი მაშინებს. შეწყვიტეთ. აიჩას მამასთან დავრეკავ. ჩამოვიდეს და თავისი ქალიშვილი წაიყვანოს. ვერც ჩვენს სახლში და ვერც ამ დასახლებაში ვეღარ დარჩება. თანაც ამდენი უთანხმოების შემდეგ მისი დანახვაც აღარ მინდა. კაცმა არ უწყის რა არის ტყუილი და რა მართალი. ჯერ ახლახანს დავნათესავდით. ერთმანეთს თვალებში როგორ შევხედოთ. ბავშვები ცოდოები არიან. ასიე. შვილო, როცა მოგინდება მაშინ ნახე. შენი და და სიძე. მე კი ამ საქმეში ნუ გამრევთ. მამა, ისინი უცხო ხალხია. თაჰირი კი ერთ-ერთი ჩვენგანია. იმ ქალს ხელს რატომ აფარებ? მისთვის ღირსება ყველაზე მნიშვნელოვანია. მორჩი ცილის წამებას. მისი ცოლიც კი ნანობს მასში ეჭვი რომ შეეპარა. შენ როგორ შეგიძლია ასე მოიქცე? უბრალო ეჭვიანობა საქმედ აქციეთ და აღარ იფიქრეთ. ცოტაც და ჩემიანებს მკვლელებად შერაცხავდით. შენ კი ჩხუბის მიზეზს ნუ ეძებ, შვილო. ღმერთო ჩემო. ჩვენც არ ვიცით როგორ მოვიქცეთ და რა გავაკეთოთ. მამაშენი ღამის 3 საათზე მოვიდა. შოკში ჩაგვაგდო და წავიდა. თითქოს ეს ყველაფერი ჩვენ მოვიგონეთ. ფატმა. შობს დაფიქრდე რას ამბობ. შენ გამო ჩვენი ბიჭი ორ ცეცხლს შუა ტრიალებს.